აქ არის ერთ-ერთი სახიფათო გადასასვლელი, სადაც იძულებული ვარ დავარღვიო მოძრაობის წესები და გადავიდე. კები ახირათ აქსისტები. აქ არის ეგრეთ წოდებული თევზის ბაზრობა, სადაც იყიდება გებრიელ თევზი და ხშირია შემთხვევები, სადაც ხშირად აპარკინგებენ მანქანებს და თულია გასვლა. იძულებული ხარ ველობილიკის მაგივრად გადახვიდე მანქანების სამოძრაო ადგილას. არის მეორე მხარე, სადაც იქ საერთოდ შეუძლებელია გასვლა. გამოსაგებია ხარ, ძალიან გაგიჭირდება. აქ არის ერთ-ერთი ცუდი მონაკვეთი, სადაც ხშირად აყენია ავტომობილები. ფაქტურად გავლა შეუძლებელია. აქ ფიზიკურად უნდა ჩამოხვიდე, იძულებული ხარ. გზაც ისეა გაფუჭებული. ეს არის ერთ-ერთი ცუდი მონაკვეთი გადაადგილების. აქ უკვე მთავრდება ველობილიკი ბათუმში შემოსასვლელი. ამის შემდეგ უკვე შეუძლებელია ველობილიკით გასვლა, იმიტომ რომ არა ფაქტიურად ინფრასტრუქტურა. აქ ჩერდება მთელი ბათუმში ჩამოსული სამარშრუტო ავტობუსები. ძალიან ხშირია შეუძლებელია გასვლა და ძალიან ხშირია ეს ტაქსისტების მოძრაობა. აქ არის ასასვლელი. აქ ისე ვიწყება ბათუმის ველობილიკი, მაგრამ ისეთი სავაჭრო ცენტრია მოწყობილი, გავლა შეუძლებელი. აქ არის ველობილიკი, სადაც ყოველთვის პარკირებულია მანქანები. ეს მაძილი, რაც ახლა გამოვიარეთ, არის ძირითადი მარშრუტი, სადაც ქალაქში მთავარ შემოსასვლელია. ეს არის დასაწყისი და ამის გარდა ქალაქს გაუკვეულობა ხდება რა, ანუ ძალიან არეულია ეს ბილიკები წყდება, ზოგადგილა საერთოდ არაა ბილიკები, ნიშნულები არაა, მთავარი ის კი არაა, რომ კონკრეტულად ბილიკებზე ვიაროთ. თავი არის უსაფრთხოდ ვიაროთ და მივიდეთ დანიშნულების ადგილას უსაფრთხოდ.